თავისუფალი საქართველოს რეგიონალური მდივანი გიორგი ყრუაშვილი პროკურატურას მიმართავს შეისწავლოს, რატომ ანიჭებენ უცხოელებს საქართველოს მოქალაქეობას. მისი ინფორმაციით, მხოლოდ აჭარაში 19000 თურქმა მიიღო საქართველოს მოქალაქეობა. გიორგი ყრუაშვილი ხელისუფლების ამ ქმედებას არჩევნებს უკავშირებს. ჩვენ მიმართავთ გენერალურ პროკურატურას, იუსტიციის სამინისტროს და მიმართავთ ბატონ თურქეთის ელჩს. გააკეთონ განცხადება, თუ ოფიციალურად რამდენი თურქი არის ჩაწერილი საქართველოში და რატომ რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობენ ამ თურქების ჩაწერას. ჩვენი ინფორმაციით არ არის დადასტურებული, მაგრამ ფლობთ ინფორმაციას, რომ ეს რაოდენობა არის 19000 და შესაძლებელია კვლავ გაიზარდოს.